მოგესალმებით, ეთერშია ზაქარია ქუსნაშვილი, საავტორო გადაცემით კანონი ხალხისათვის. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოს მოქალაქეების, როგორც პაციენტის უფლებებზე. 2010 წლის 10 აპრილის ღამეს მამუკა ცუხიშვილს კუჭის წყლიდან სისხლდენა დაეწყო. Is not that Sametis Sastrapo Dahmarabis Brigadis Mir Sastrapo Gadaquaniliknar Republicuri Savat Mopos, Epshidis Sahalubis Central Ursa University to Clinica Emergency, Sadat Sahmochin Samedicinus Hodas Hosakis Dahmarabasan Estad, Outsilabeli Armochda Sisris Gadasmat. Sisris Gadasmidan Otsdamet Hutmet at Rismam Katsuhishulma Tavishos Lodigno, the Helmore Kamoklobis with David Atishuli Samedicino Centres Mimarta. Sastrapo Sajiro Sheikh Mana. Hepatitis, გამოკვლევა სისხლში მათი მაჩვენებლის განსაზღვრის თავისებურებისათვის. 17-18 მაისს ჩატარებული გამოკვლევების შედეგად დადგინდა ასეთი რამ, რომ სისხლში აღმოჩნდა C-ჰეპატიტის ვირუსი. Ამის შემდეგ სამი თვის განმავლობაში მამუკა ცუხიშვილი C-ჰეპატიტზე განაგრძობდა მკურნალობას, თუმცა ვერ მოხდა მისი ორგანიზმიდან ამ ვირუსის თვითგანდევნა. Ამის შემდეგ მიმართე სასამართლოს და სარჩელი აღიძრა აკადემიკოს ყიფშიძის სახელობის ცენტრალური საუნივერსიტეტო კლინიკის ადმინისტრაციის მიმართ, კლინიკის მიმართ უფრო სწორად, სისხლის ბანკში ჩაბარებული დონორების მიერ ჩაბარებული სისხლის გამო, ანუ მე მაქვს 100%-იანი ჭეშმარიტება იმისა დადგენილი, რომ სწორედ ამ კლინიკაში მკურნალობისას 10-დან 13 აპრილამდე სისხლის გადასხმისას, ანუ ჰემოტრანსფუზიის დროს მოხდა ჩემი დაინფიცირება. Мамка Цухишулис განცხადებით არ ხდება დონორების სრული სამედიცინო კვლევის ჩატარება, ვინაიდან მისი ინფორმაციით იმ დროისთვის არსებულ 7 დონორიდან ერთ-ერთს აღმოაჩნდა C-ჰეპატიტი, ხოლო მეორე C-ჰეპატიტთან ერთად ასევე სიფილისიც. Არცეთი ადამიანი, მით უმეტეს, რომელსაც სჭირდება ქირურგიული манипуляციებით ჩარევა, ოპერაციები და ასე შემდეგ და სჭირდება ჰემოტრანსფუზია, სისხლის გადასხმა, დაზღვეული არ არის შიდსის B-C ჰეპატიტებისა და ასე შემდეგ. Ვაგრძელებთ გადაცემას, დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარია არასამთავრობო ორგანიზაცია ჯამთელი სამყაროს თავმჯდომარე ბატონი ზურაბ ფუტკარაძე, პიროვნება, რომელიც დიდი ხანია ამ სფეროში მუშაობს და საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს დაგროვილი. ბატონ ზურაბ, მადლობას გიხდით მონაწილეობისათვის. სიუჟეტმაც და არა სხვა ცხოვრებისეულმა მომენტებმაც ჩვენ დაგვარწმუნა იმაში, რომ ხშირად მოქალაქეებმა არ იციან მათი უფლებები, როგორც პაციენტის უფლებები და საჭიროა გარკვეული ინფორმაცია მივაწოდოთ, გავაცნოთ კანონი პაციენტის უფლებების დაცვის შესახებ, იმისათვის რომ მათ უფრო ეფექტურად შეძლონ თავიანთი ჯანმრთელობის დაცვა. აქედან გამომდინარე, ძალიან კარგი იქნება თუ დღეს ჩვენ ბევრ პრაქტიკულ რჩევას მივცემთ, ბევრი რჩევას მივცემთ, რომ კანონის მიერია, კანონს ეყოდნობა და აქედან გამომდინარე პატარა სარგებლის მომტანი შეიძლება გახდეს თითოეული მოქალაქისათვის. შესაბამისად, თქვენი ნებართვით, ბატონ ზურაბ, მე შევეხებ იმ გარემოებას, რომ 1 დეკემბრიდან სამედიცინო დაწესებულებებს მთელ რიგ სახეზე უქმდება ლიცენზირების სისტემა და გადადიან ან სანებართო სფეროში, ან საერთოდ სამედიცინო დაწესებულებას აღარ დაჭირდება გარკვეული სამედიცინო საქმიანობის წარმოებისათვის ლიცენზია ან ნებართვა. შესაბამისად, 4 ტიპის მომსახურება, რომელიც არის სამედიცინო სფეროში, ეს არის პროფილაქტიკური მომსახურება, დიაგნოსტიკური მომსახურება, სამკურნალო მომსახურება და სარეაბილიტაციო მომსახურება. აი ამ მომსახურების გამწევი დაწესებულებისაც 1 დეკემბრიდან მთელი რიგი ლიცენზიები აღარ იქნება საჭირო, რაც ალბათ დამატებითი მსჯელობისაგან იქნება საექსპერტო საზოგადოებაში, სამედიცინო საექსპერტო საზოგადოებას გულისხმობ. მაგრამ დავიწყოთ ჩვენ პაციენტის უფლებებით, ბატონ ზურაბ. Ალბათ ერთ მთავარი უფლება პაციენტზე კონდეს ინფორმაცია, ან კონდეს და მიიღოს ის ინფორმაცია, რომელიც მას ჭირდება მათ შორის საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. მოგესალმებით, ბატონ ზაქარია, მოგესალმებით ტელემაყურებლებს და მინდა მადლობა მოგიხადოთ სტუდიაში მოწვევისათვის. თემა, რომელიც თქვენ წამოწეთ, რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, ჩვენი ფიქრით აქტუალურია. Aktualურია იქ და გამომდინარე, რომ საერთოდ ალბათ ჩვენს ქვეყანაში პრობლემები ყველა დარგშია, ყველა მიმართულებითაა, მაგრამ განსაკუთრებით ჯანდაცვის სფეროში. აქ შეეხება, ზოგადად ვიტყოდი ერთ-ერთი სიტყვით, რომ თვით არსებული მდგომარეობა ჯანდაცვის სისტემაში როგორც არის და აი კუთხით აკუთხდა ჩვენ უნდა ვისაუბროთ თვით პაციენტის უფლებების დაცვის მდგომარეობით.
მერც კეთყოდი და ბატონ ზაქარია რომ როდესაც რეფორმა დაიწყო ჩვენს ქვეყანაში ჩადასვის კუთხით ეს იყო დაახლოებით 1995 წელი და პირველი ნაბიჯების გადაედგა და სხვათა შორის პირველი მიღებული კანონები რომელიც იყო ჩამთვლობის დაცვის შესახებ კანონი და შემდეგ პაციენტის უფლებების დაცვის შესახებ კანონი რომელსაც ჩვენ ახლა ლაპარაკობთ და იყო ინოვაციური კანონები მართლაც და რომელიც მიესადაგებოდა აი ევროპის წამყვანი ევროკავშირის ქვეყნების მოთხოვნებს. დღესაც ზოგადად რომ თქვა და ეს კანონები დღესაც შეესაბამება კი დასახვეწია და რაღაც ცვლილებებია შესატანი და ეს კანონი რომ სრულდებოდეს თქვა მაშინ მეტად კარგ გომარობაში იქნებოდნენ ჩვენი პაციენტები. ანუ პრობლემაა ის, რომ არსებობს მეტნაკლებად ევროპული სტანდარტების შესაბამისი კანონმდებლობა, მაგრამ რეალურად ცხოვრებაში მისი აღსრულება არ ხდება. და დიახ, არ ხდება. აქ არის ორი მხარე, ერთი არის თვით გაუთვისნებიერებობა ჩვენი პაციენტების ამ მიმართულებით, რომელიც ვერ ისმობენ თუ მათ რა უფლებები აქვს და აი ამ კუთხით, ხოლო მეორე მხარე არის თვითონ ხელისუფლების მიდგომა. ამ მიმართულებით თქვენ კარგად იცით რომ როგორც ყველა სფეროში უგულოყოფა ხდება კანონის გარკვეული მოთხოვნები სხვადასხვა კანონების და აი ამ კანონებისაც ამ მიმართულებით და ამიტომ არის რომ ეს ზოგიერთი პაციენტი თავის მიზანს, თავის ასაკს და თავის უფლებებს ვერ აღწევს აი ამ კუთხით. ამიტომ ორი მიმართულებით მუშაობა წასარმართი, ერთი რომ ჩვენ მოსახლეობამ გაიგოს თუ რა უფლებები აქვს მათ ამ კუთხით და მეორე კი რა თქმა უნდა ხელისუფლებამ ასე თქვა და ცოტა ხალხის ხარეზე გადმოიხედოს და აღასრულოს ის რაც თვითონ აქვს მიღებული და რაც აქვს დაწერილი. ანუ რაც აქვს ნავალდებულებები კანონის ზალით ის აღასრულოს. კეთილი. მიხვეთ მაშინ მოქალაქეების უფლებებს ბატონ ზურაბ, მიიღოს ინფორმაცია, მათ შორის ინფორმაცია, თქვათ, მივიდა სამედიცინო დაწესებულებაში, ჩაიტარა გამოკვლევა და გამოკვლევის შედეგების თაობაზე მიიღოს ობიექტური სრული ინფორმაცია. მე ხშირად მსმენია, რომ ჩვენი მოქალაქეები გამოკვლევის შედეგების თაობაზე ინფორმაციას ამოწმებენ სხვა სამედიცინო დაწესებულებაში, ისე როგორც გამიგონია, რომ ამ დასკვნას დიაგნოზის სახით აგზავნიან უცხოეთში დამატებითი ექსპერტიზისთვის. მეთანხმებით, აქ არის ახლა სხვადასხვა პრობლემასთან აქვს საქმე. ერთი ის, რომ მოქალაქეს ეს კონსტიტუციაც არის გარანტირებული მოქალაქეებისათვის ჩვენი და აქედან გამომდინარე კანონითაც, რა თქმა უნდა, რომ ყველა მოქალაქეს აქვს უფლება ისოდეს თავისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. ერთი მხარე, თქვათ, გამოკვლევაზე და დამატებით მას თუ გარემოში რა პირობებში ხდება ცხოვრება, მის ჯანმრთელობაზე რა მოქმედებს. ეს არის გარემო ფაქტორები, იგივე ხმაურია, თქვათ, ატმოსფერული აირის შემადგენლობა თუ სხვა მავნე ფაქტორები, რომელიც მის ჯანმრთელობაზე მოქმედებს. ახლა თქვენ როგორ ვცანებთ, რომ როდესაც ის იყულებს, თქვათ, ჩაიტარებს გამოკვლევებს, ეს არის უნდობლობის საკითხი ერთი ხრიდან. არემდობიან ჩვენ სამედიცინო დაწესებულებებს და ამაში გარკვეული სიმართლე არის და ამიტომაც მიმართავენ უცხოურ კლინიკებს, რათა იქ განმეორებითი გამოკვლევა ჩაიტაროს, რომ უფრო ზუსტი დიაგნოზი კონდეს მას დასმული. ახლა აქ თუ მიუდგები ჩვენ აი ამ კუთხით, მე გეტყოდით, რომ არის ძალიან ბევრი შემთხვევები, როდესაც არასწორი დიაგნოზი ისმება ჩვენთან და აი ამიტომაც ხდებიან იზოლებულები, რომ მიმართონ ეს უცხოურ კლინიკას, მაგრამ ეს გამოწვეულია იქით, რომ თვითონ დონე არის ჩვენთან საერთოდ სამედიცინო მომსახურების ძალიან დაბალი, ის რომ თქვა ჩვენ გადავდივართ მომსახურების ახალ პრინციპებზე, რასაც გულისხმობს სადაზღვო მედიცინა, გასაგებია, მაგრამ თვით მომსახურების ხარისხის ჩება ძალიან დაბალ დონეზე. ეს ძირითადად განპირობებულია იმ მატერიალურ-ტექნიკურ, მე არ ვიტყოდი რომ ექიმები არიან უცოდნარები, საერთოდ ჩვენი ექიმები ძალიან ცოდნი არის და ასე ვიტყოდი დღეს შიშველი ხელებით მუშაობენ. მე ახლა ერთეულებს არ ვიტყვი, ერთი ორი ყველგან არის და ყველა სპეციალისტი დარგში შეიძლება იყოს, მაგრამ ძირითადად ჩვენი ექიმები, მე რამდენიც ხონია შეხვედრები, ეს ვიტყოდი უცხოელ სპეციალისტებს და რომელიც ჩამოდიოდნენ ჩვენთან და ახლა ჩამოდიან, გაგურებული არიან, რომ აი ესეთი შიშველი ხელებით როგორ ახერხებენ ისინი დიაგნოზის დასმას და შემდეგ თქვა იგივე თუნდაც ქირურგიული კონტროლის ჩატარებას. ფაქტია ბატონ ზურაბ, ისიც რომ მიუხედავად იმისა, თქვა, როც ყავ კონდეს, თქვა, საკმაოდ კარგი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა და მეც გიერთებით იმასში, რომ საკმაოდ კვალიფიციური სამედიცინო პერსონალი ყავ ჩვენ,
განვითარებული, ნებისმიერი განვითარებული სახელმწიფოსთვის შესაბამისი კვალიფიციური სამედიცინო პერსონალის არჩევის მოსაზრება აქ მართლაც არ ჩამორჩენილ მატერიალურ-ტექნიკურ ბაზთან მიმართებაში, თუმცა ვიმეორებ ჩვენი ექიმები კვალიფიკაციის დონეზე თვალსაჩინო საკმაოდ მაღალი კვალიფიკაციის არიან, მე როგორც ვიცი, საკმაოდ ძლიერი საექიმო საზოგადოება ყავს, მაგრამ ის სუსტიც რო ყავდეს, მაინც აქვს ჩვენს მოქალაქეებს უფლება რომ გადაამოწმონ მკურნალობის გამოკვლევების შედეგები, ბოდიშ ვიხდით, გადაამოწმონ გამოკვლევების შედეგები, ამაში ცუდი არაფერი არ არის, როცა თქვათ მიდიან და სხვაგან ამოწმენ, პირიქით კვალიფიციური ექიმი და სამედიცინო დაწესებული მე მგონი დაინტერესებულია იმით რომ დაარწმუნოს პაციენტი მისი გამოკვლევების შედეგების ისტორიაში, რაც ძალიან დადებით ნდობის ატმოსფეროს გააჩენს ექიმსა და პაციენტ შორის, რაც ხელშეუწყობს მე მგონი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებას. კეთილი. თქვათ, გამოვიკვლიეთ ჯანმრთელობის მდგომარეობა, მისაღებია თქვათ ის დიაგნოზი, რაც დაისვა, გადავამოწმეთ მისაღებია დაისვა და ამ შემდეგ გადავდივართ მკურნალობის ეტაპზე. ბატონ ზურაბ, ამ შემთხვევაში პაციენტს აქვს უფლება მოითხოვოს სამედიცინო დაწესებულებისგან გაცნობა თუ რა მეთოდით ჩაუტარდება მას მკურნალობა და რა სავარაუდო შედეგები მოყვება ამ მკურნალობას. რა თქმა უნდა, ეს კანონით გაწერილი არის და ჩვენ პაციენტს უფლება აქვს თუ რა მეთოდებით ტარდება, თქვა, რამე არსებობს სხვადასხვა დაავადები და სხვადასხვა მეთოდოლოგია მკურნალობისა და მას სრული უფლება აქვს მიიღოს ინფორმაცია ექიმისაგან თუ რა მეთოდით ჩაუტარდება მას ეს კურნალობა, პლუს ამას დამატებით თუ ის სტაციონარულად კურნალოს, რა თქმა უნდა, იქ რა მედიკამენტებსაც მიიღეს, იმიტომ რომ თავის ისაც შეიძლება ამოიჩიოს რამე მედიკამენტიდან ერთ-ერთი და ეს თავის პრეგატივა, როცა ექიმი ეტყვის, ეს მისი გარანტირებული უფლება არის ამ კანონის თანახმად. მაგრამ მე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, ისეთ ახლა ჩვენთან აი ასე არის დღეს, მე გითხარი თქვენ და ცოტა აი ეს ფართო თემას მინდა შევეხო. კი ბატონო. ჩვენ ვიცით რომ საერთოდ ჩვენი ხელისუფლება დღეს იზახეს რომ ჯანდაცვის მომსახურეობა პრიორიტეტი არის რომ მიიღოს ხელმისაწვდომი. ხელმისაწვდომა გულისხმობს ყოველთვის გასაგებია იმას რომ ნებისმიერი პაციენტი როდესაც მივა სამამთღობოში ის სანამ თქვა ფულს არ გადაიხდის, არ უნდა გამოვაგდონ ქუჩის გარეთ. მაგრამ დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე ასე ხდება და ეს არ არის თვით სამედიცინო დაწესებულების ბრალი, ეს არის ხელისუფლების ბრალი იმის გამო, რომ მოსახლეობას ხელმისაწვდომას არ უქმნის იმ ძირთა დაავადებების კურნალობაზე, რომელიც აუცილებელია და რომელიც სიცოცხლის საშიშროებას უქმნის. ამ თემას აუცილებლად შევეხებდით სახელმწიფო სამედიცინო პროგრამების ხელმისაწვდომობის თემას. აი ერთი რაღაცა ეს გასაგებია, შეიძლება სხვა თემა იყოს გადავიდეთ, მაგრამ მეთი რაღაცა მინდა მე რა თქმა უნდა გეუბნებით, ისიც ჩვენ ვარ თქვით რომ გადამოწმება შეუძლია ავანტოს გადამოწმოს და თავისი, ესე იგი დასმული დიაგნოზი სხვა დაწესებულებაში ჩვენთან საზოგადოებრივ ნების უცხოეთში, დიახ, უცხოეთში, მაგრამ კანონით ასევე პაციენტს უფლება აქვს რომ აირჩიოს ის სტაციონარი, სად იმკურნალოს მან. დიახ. მაგრამ აი კანონში აი ასე არის. ისეთ ახლა მე პრაქტიკიდან გამომდინარე გეტყვით აი ასეთა შემთხვევას და მაგრამ აქ ალბათ ისე იურისტების თანადგომით შეიძლება აი ამ პრობლემის გადაჭრა, როგორც თქვენს ასე იურისტი ალბათ თქვენს გარკვეულ შემთხვევაში ისეთ კანონში ბედაბედ წერია, მე შემიძლია წაიგეთ, იგივე წერია ჯანმრთელობის შესახებ კანონში, ზოგადი კანონი რომელიცაა და პაციენტის უფლების შესახებ. მე თოთხმეტე მუხში ვკითხულობ. პაციენტს აქვს უფლება აირჩიოს ან შეიცვალოს სამედიცინო პერსონალი ან სამედიცინო დაწესებულება სადაზღვო კონტრაქტის პირობების გათვალისწინებით. ხელშეკრულება უნდა იძლეოდეს არჩევანის შესაძლებლობას. ესე იგი, დღეს პრესეში მომსახურება მაინც ძირითადად არის სადაზღვო მედიცინის კუთხით და აქედან გამომდინარე პაციენტს უფლება უნდა ჰქონდეს, რომ როდესაც სადაზღვო კომპანია შესთავაზეს მას მომსახურებას, უნდა უთხრას, რომ ან 1, 2, 3 სამამთღობო და აქედან მას უნდა პაციენტს უფლება კანონის თანახმად, რომ მან აირჩიოს ან 1, ან 2, ან 3 სამამთღობოში, მაგრამ რეალურად დღეს ასე არ ხდება, ისეთ რეალურად დღეს სადაზღვო კომპანია ეუბნება კიდე თუ არა თქვა იმერცაოთყობოში მიდის, აი ამაში წახვალ, აი კი კონდა იგი გადაგიხდი მარტო ფულს, აგინაზღაურა. არ და კანონის ზალგი ზვალდებოდა შესთავაზ 2, 3. დიახ, მე ეცაც გეტყვით, ახლა ჩვენ შეიძლება ცოტა თემაზე ოდნავ განსხვავებული იყოს, მაგრამ თქვა და ეს არ არის. ჩვენ ვახორციელებთ პროექტი არის ასე სიგარების ეს სოციალური და უცვლელი მოსახლეობის აი სამედიცინო მომსახურების მდგომარეობას მათი. და აი ეს შემთხვევები ხდება ჩვენ ზუსტად აი ამ კუთხით, როდესაც ადამიანი დაზღვეულია და თბილისში როგორც ისეთა თქვენ
ადრე იყო, როდესაც იმარჯვნეს, ვისაც სადაც შეეძლო პაციენტს სიგარების ზღვას ქვემოთყოფი მოსახლეობა, სადაც შეეძლო იქ დაეზღვა იმ სადაზღვაო კომპანიაში. დღეს წელს მთავრობა მიიღო სხვა დადგენილება, მისცა ყველა სადაზღვაო კომპანიას 10 კომპანია და რეგიონების მიხედვით გადაანაწილა.